საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველი მოადგილე აკაკი სეფერთელაძე თბილისის პირველ საჯარო სკოლას ეწვია სეფერთელაძე მე-12 კლასელთა ფიზიკის აბიტურის საათის მიმდინარეობას გაეცნო. მინისტრის მოადგილე მოსწავლეებს იმ ახალ საგამოცდო მოდელზეც გაესაუბრა, რომლითაც საატესტატო გამოცდები პირველად ჩატარდება. აბიტურის საათი ეროვნული სასწავლო გეგმით არის გათვალისწინებული და განვლილი მასალის გამეორებას ეთმობა. იცით, რომ წელს პირველად ჩატარდება სკოლებში დამამთავრებელი საატესტაციო გამოცდები და სწორედ ამიტომ ჩვენ შემოვიღეთ მე-12 კლასში ახალი საგანი აბიტურის სახელწოდებით. აბიტურიენტები ყველა იმ განვლილ მასალას გაიმეორებენ, როგორც იძახიან გამეორებას ცოდნის დედაო, შეისწავლიან ხელმეორედ, რათა ისინი საატესტაციო გამოცდებზე წარსდგნენ და შემდეგ ეროვნულ გამოცდებს. ჩვენში დუბავს თვითონ სურვილი აქვს, ალბათ საშუალება იქნება, რომ მიიღოს სათანადო ცოდნა. მინიმალური ზღვარზე დანახვის შანსი ყველას აქვს. საბიტურიენტო საათი დავისი საკმარისია. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჩვენი დანიწყება, ეს საათესტატო გამოცდები, ეს თვითონ ეს პროგრამა, რომელიც გვეწინებს ამ აბიტურ საათებს, ნუ ალბათ დაგვეხმარება თვითონ ამის მოსამზადებლად. მეორე საკითხია ის, რაღაცნაირად საჭირო იყო ამ გამოცდების შემოტანა. თორედ თვითონ ეს საატესტატო გამოცდების მოსამზადებელი, ეს საბიტურო საათები ალბათ დაგვეხმარება.